disciplina! Aris, sir! Capitan Fontropi, Rezochi Kushvili, პირველი როლია, რომელსაც ქართულ სცენაზე 15-წლიანი პაუზის შემდეგ შეასრულებს. Germanis Kalak Essenidan, სადაც ამხნის განმავლობაში მოღვაწეობს, მსახიობი სპეციალურად დავით დოიაშვილის სპექტაკლისთვის ჩამოვიდა. Musical-ზე მუშაობა დილიდან ღამემდე გრძელდება, რადგან სარეპეტიციო ცოტა დროა. Როცა ეს იდეა შემთავაზეს, მეოთხარი აი ეს ემაკ, აი აქ ამაკ 3 დღე, აქ ამაკ 4 დღე და აქ ამაკს 8 დღე. Tu cra, ai ex cadre, quats opsota. Tu cra, ex cadre, și era rugur ca vacă. Nu, și nu m-am tăiat ca eu, văd pe texte, că am avut zâmbet, da? Ce am avut, da, e martlat. Cu oare să te bednire, magram. Iseti, tuli, asa tu cate, risc se cate, de mine guna. Dar cum unde șef zile pe masă, magram, nu? Să am gândit, ot utreși, e școala perifer, se te hare, nu? Zotar tulia. Musicis ჰანგების დაგმაზე მუშაობა რეჟისორმა დავით დოიაშვილმა ორი კვირაა დაიწყო. მარიას როლს მომღერალი ნატო მეტონიძე და მსახიობი ბუბა გოგოლიშვილი შეასრულებენ. როგორც მსახიობი ამბობს, მომღერლისგან ბევრი რამ ისწავლა. ძალიან დამეხმარა და მართლა ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი რაღაცნაირი საოცრებები მასწავლა სიმღერაში, რასაც ქვია ნორმალურად სიმღერა. Nato მეტონიძისთვის მარია პირველი როლია. Ამ მუსიკის შესრულების შანს ამბობს, რომ ვერც ერთი მომღერალი გაუშვებდა და გამონაკლისი არც თვითონა. Ნიკა მემანიშვილის გაორკესტრებულ მელოდიებს ამერიკული ფილმიდან მუსიკის ჰანგები ორკესტრი შეასრულებს. Ამბობს, რომ ფილმისთვის დაწერილ მუსიკაში თითქმის არაფერი შეუცვლიათ. Ფერები ალბათ მაინც იქნება. მაგიდაზე, მაგიდაზე. მაგრამ ძალიან მოწიწებით. ისე რომ არ გადავხვიო ავტორისეულ ხაზს. ამას ასევე აკეთებს დოვით დადგმის დროს. საყვარელ მელოდიებს ახალი ფერები შესძინეს და ქართულ სცენაზე პირველად გააცოცხლეს. მუსიკის ჰანგებს მაყურებელი 19 იანვრიდან მუსიკისა და დრამის თეატრში იხილავს. Sol, do, la.